წმინდანობა კიდევ ვიმეორებ, არა რეალიზებული ცხონებული ადამიანის გაგებით, არამედ წმინდანი იმ ადამიანის გაგებით, რომელიც გზაზე დგას. გზაზე დგას, ცხონების გზაზე დგას. ანუ ებრძვის თავის თავში უკეთურნებას, იბრძვის იმისათვის, რომ მის გულში ქრისტე დამკვიდრდეს, აკეთებს პიროვნულ არჩევანს, შეუდგები ქრისტეს ნათლობის აღთქმას და ამ პიროვნულ არჩევანს, რომ შეუდგება ქრისტეს და განაშორება ეშმაკს, ამ პიროვნულ არჩევანს თელ ცხოვრებას უძღვნის. ხდება მეომარი მეომრის ფსიქიკით შეულებრივი, როდესაც იღებს პიროვნულ გადაწყვეტილებას და არავითარ შემთხვევაში უკან არიხევს. აი პავლემ მოციქულს ეს სიტყვებიც აქვს ნათქვამი, რომ ჩვენი წესი არ არის უკან დახევა, უკუქცევა არ არის ჩვენი წესი. უფალეს გონება გუთნის დედა, როცა ხნავს მიწას უკან არ იყურება. აი ეს მეომრული ფსიქიკა უნდა ქონდეს ქრისტიანს და თავის პიროვნული არჩევანი ბოლომდე თავგანწირვამდე, უკანასკნელ ამოსუნთქვამდე თავის პიროვნული არჩევანი ბოლომდე უნდა მიიყვანოს. ეს არის მოწამეობრივი ღვაწლი. ჩვენ ქრისტიანები ვამოწმებთ ჩვენი პიროვნული არჩევანი და შესაბამისი ღვაწლით ვამოწმებთ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი და მისთვის სიცოცხლე ძღირს, ღვაწლი ძღირს, ტანჯვა ძღირს, გოლგოთაზე ასვლა ძღირს და სიკვდილი ძღირს ქრისტესათვის. ასეთი ადამიანის მდგომარეობა არის ისეთი, რომ ის წმინდანობის გზაზე დგას და ეს გზა თავად ქრისტე, მე ვარ გზა უფალი ამბობს და თუ რეალიზებული წმინდანი ამ გზის ბოლოშია და იმის უკვე მარადისობაშია გადასული, დამწყები ქრისტიანი ამ გზაზე პირველ ნაბიჯებს აკეთებს, მაგრამ ის ბოლოც და პირველიც ორივე ქრისტესთან არის, იმიტომ რომ მთელი გზა ქრისტეა. ასე რომ დიახ, წმინდანობა აი ამ გაგებით, როგორც გზაზე დგომა, რომელიც ქრისტეა, რომელიც გულისხმობს საკუთარი უკეთური ნების ჩანაცვლება საღვთო უწმინდესი ნებით, და ეს არის ჩვენი პიროვნული არჩევანი, როგორც ნათლობის დროს დავდეთ და შემდეგ ქრისტიანულ ცხოვრებაში ამ ნათლობის აღთქმის აქტუალიზირებას ვახდენთ. ეს არის მდგომარეობა, რომელიც ჩვენ ქვთის წმინდანს და გვაძლევს კადნიერების უფლებას გვეზიარებოდეთ ქრისტეს ხორცსა და სისხლს. ასე რომ წმინდანობა ჩვენი ვალდებულება.